მეგობრებო, ესეთი გაშლა უნდა გაიგეთოთ ახლა. იფიქრეთ თქვენ თავზე და თქვენ პარტნიორზე, ვისაც გსურთ რომ გავიგოთ, თემა იქნება ასეთი, რისი თქმა უნდა, რას გეტყოდათ ახლა. თქვენ წინაშე რო იყოს, რომ შეეძლოს, რომ არ ერიდებოდეს ზოგისთვის შეიძლებაერიდება და თავს იკავებს და შორს არის და დაბლოკილია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საერთო გაშლაში ყოველას თქვენი გექნებათ. რისი თქმა ენდომებოდა და რას გეტყოდათ ახლა, რომ შეეძლოს მას თქმა ამ ყველაფრის შევწროთ მის ენერგეტიკულ ველში და გავიგოთ. იმისთვის რომ გავიგოთ, პატარა იდენტიფიკაციას ჩავატარებ, ვინ არის თქვენი პარტნიორი, მანამდე შეგახსენებთ, რომ ეს არის ჩემი ერთადერთი გვერდი ახალი, რომელიც წინა გვერდი მქონდა და გამომწერები მყავდით, ძალიან გთხოვთ ეს გვერდი გამოიწერეთ, იმიტომ რომ ის გვერდი დამიბლოკეს, გამიტეხეს და იქ საერთოდ მე მგონი უკვე აღარ არსებობს ის გვერდი, წაიშალა კიდევაც როგორც ვიცი. და ძალიან კარგი, იმიტომ რომ იყენებდნენ თაღლითობისთვის, ჩემ და სამწუხაროდ, ჩემი სახელით. ამიტომ ვინც მასზე იყავით გამოწერილი, გააუქმეთ იმ გვერდზე გამოწერა. ეს გვერდი გამოიწერეთ, TikTok-ზე უგულისხმობ და YouTube-ის ლინკი ვისაც გინდათ, არის ჩემ გვერდებზე, აქაც დაურთავთ თუ გნებავთ YouTube-ის გვერდს და გამოიწერეთ YouTube-ის გვერდიც ჩემი. ასევე პირადი გაშლები, ვისაც გაინტერესებთ, გამარჯვებას მომწერთ, პირდაპირ საქმეზე მომწერეთ პირადში და გეტყვით ყველა დეტალს და ყველა ინფორმაციას, ფასებს, როდის და როგორ ვაკეთებ გაშლებს, ამ ყველაფერზე მოგაწოდებთ ინფორმაციას მე. ვინ არის თქვენი პარტნიორი? გავიგოთ, რომ მივხვდეთ, რამდენად თქვენია ეს გაშლა. ორი კარტი ცდილობდა ამოვარდნას და მესამესაც ჩემით დავამატებ. ასე იგი. თქვენი პარტნიორი ახლა არის კალდისტირში. მეცხრე მაღალი არკანი წარმოდგენილი განდეგილის კარტია, ეს არის მარტოობის კარტი, ბრძენი ადამიანის კარტი, ძალიან მარტოსული, ასე ვთქვათ. ასკეზა შეიძლება უყვარს, ან ახლა არის ასკეზაში ერთგვარი რაღაცა აკრძალვები აქვს თავის თავზე და ამ მომენტისთვის თუ მაგალითად უკეთესად გითხრათ, თუ სასმელისკენ იყო გადახრილი ან ნარკომანიისკენ იყო გადახრილი ან ქალებში და კაცებში გაშლა ორივე სქესისთვის არის თქვენ თავზე მოერგეთ. ეს ერთგვარი სისუსტე იყო მისი რაღაცნაირად პარტნიორების ყოველწუთას ცვლა ან ახალ-ახალის ყავს თუ არ ყავს მაინც გაცნობა და დამატება და ასე შემდეგ. ამ ყველაფრისგან ასკეზაშია, გათვითცნობიერებული მარტოობის კარტია ეს ერთგვარი. წარმოდგენილია ახლა პრინც ხმლის პრინცად ჰაერისტიკის წარმოადგენელი შეიძლება იყოს. ეს არის წყუპების ასწორი და მერწყულის ნიშანი, მაგრამ საერთო გაშლაში შეიძლება რომ არ იყოს ყველა ვარიანტში მივეჯაჭვებით ჰოროსკოპს. ასევე არის ეჭვიანი და ხისტი პიროვნება ამ შემთხვევაში პრინცი ჰაერის, ძალიან ბევრს ჰაერივით გრიგალივით ადამიანი ერთ წუთს რო აქ არის, მეორე წუთს სადღაც არის, მესამე წუთს შეიძლება უცებ რაღაცა მენტალურად ახალი იდეა მოაწვეს და გაიქცეს იმის გასაკეთებლად, საქმიანი ვიზიტი იქნება ეს თუ თქვენი ერთგვარად შემოწმების რაღაცა ხრიკი იქნება, როცა არ ელოდებით რომ დაგეხატებათ წინ და ასეთი ტიპაჟია ძალიან სპონტანური და ძალიან ემოციებზე დამოკიდებული არა, უცებ რაღაცა მოაგონდება, რაღაცა გაახსენდება და პირდაპირ სპონტანურად მიდის მის განსახორციელებად. ადამიანი, რომელიც ახლა განიცდის ძალიან დიდ ტრანსფორმაციას, ეს არის მე-13 მაღალი არკანის სიკვდილი. სიკვდილის ნუ შეგეშინდებათ და სიკვდილი კარს კი არ მოადგა, ეს ნიშნავს, რომ ძალიან დიდ ტრანსფორმაციას განიცდის მისი პიროვნება იქამდე, ვიდრე იყო ეს პიროვნება და ახლა რასაც რეზონირებს, ახლა როგორც ცხოვრობს, ახლა როგორი სტილიც აქვს, ეს იქნება შეიძლება საერთოდ არ ვარჯიშობდა არასდროს და ახლა სპორტდარბაზში დაიწყო და ჯანმრთელ ცხოვრების რიტმს დაუბრუნდა, ან დაიწყო ახლიდან რაღაცნაირად ტრანსფორმირება ფიზიკურ დონეზე თუ ვიტყვით, მაგრამ ტრანსფორმაცია ძირითადად არის მენტალურად, ეს არის ცხოვრების სტილისტიკით, ეს არის გააზრებით, ეს არის ბევრი რაღაცის გადახარშვით, რაც ქონდა და რაც ახლა უნდა რომ მის ცხოვრებაში არსებობდეს, ასე ვთქვათ, ერთგვარად ცხოვრების მოუჭირა ცხოვრებამ და მიიყვანა იმ დასკვნამდე, რომ ესე გაგრძელება არ შეიძლება, რომ ახლიდან უნდა ცადოს, ახლებურად ცადოს იმისთვის, რომ მივიდეს იმ რაღაც მიზნებამდე. და ეს მიზნებიც სავარაუდოდ ახლა ტუნელის გვირაბის ბოლოში გამოჩნდა რაღაცა სინათლე გაუნათდა ესე უეცრად, სპონტანურად, როგორი ტიპაჟიც არის და მიხვდა, რომ
სინათლისკენ უნდა ისწრაფვოდეს, მომავლისკენ რაღაცა მიზნები დასახოს და ამისკენ იაროს და აი ამ გვირაბში გასასვლელად ამ სინათლისთან მისასვლელად საჭიროა მისი ტრანსფორმაცია. ტრანსფორმაციის გზაზე დგას ასე ვთქვათ, რაც არის ბევრისთვის დამალული და დაფარული და კონკრეტულად თქვენთვის ამ შემთხვევაში შეიძლება საერთოდ კონტაქტი არ გაქვთ. გაშეშებულია მიჩვენებენ თქვენ ურთიერთობაში მდგომარეობა დაკიდებულია მსხვერპლის როლში ხართ რომელიღაცა ერთმანეთის მიმართ. ამას აღარ დავიწყებ ამ გაშლაში გარკვევას ვინ რომელი მდგომარეობაში ხართ მსხვერპლი თქვენ იყავით ამ ურთიერთობაში თუ ის იყო, დამიწერეთ კომენტარებში როგორ იყო და რა იყო. ძალიან მიყვარს ხოლმე თქვენი უკუ რეაქციების წაკითხვა საერთოდ და ძალიან დიდი მადლობა ყველას თქვენი ჩადებული ენერგიისთვის. აჩვენებენ რომ თქვენთვის ეხლა უცნობია მისი ეს სტილისტიკა, მისი ეს ტრანსფორმაცია და საერთოდ მის გონებაში და მის გულში რა ხდება და როგორი ცხოვრებით ცხოვრობ შეიძლება საერთოდ კონტაქტი არ გაქვთ და არიცით მისი ასკეზიდან გამომდინარე კიდევ ვიმეორებ ეს არის გათვითცნობიერებული მარტოობის კარტი და 5 კარტიდან 4 დიდი მაღალი და კიდევ ამოდის იმპერატრიცა და ვარსკვლავი ღმერთ საოცარი გაშლა ეს არის უკვე იდენტიფიკაცია არა ეს პირდაპირ მოვლენებზე გადავდივარ ეს არის ადამიანი რომელმაც გაათვითცნობიერა ტრანსფორმაციულად შემიძლია უკვე ჩამოვაყალიბო ინფორმაცია და წავიკითხო რომ თქვენ ხართ მისი ვარსკვლავი და თქვენ ხართ მისი იმპერატრიცა შესაძლებელია თქვენ წარმოადგენდეთ მერწყულის ნიშანს ვარსკვლავი არის მერწყულის კარტი მაგრამ აუცილებელი არ არის რომ მერწყული იყოთ ყველა რასაკვირველია ეს არის ადამიანი, რომელიც ბრჭყვიალებს სოციუმში, ძალიან უყვარს თქვენი ფოტო-ვიდეოების თვალიერება, თუ გიყვართ და გსიამოვნებთ სოციალურ ქსელში, ასე ვთქვათ, თქვენი ცხოვრებისეული პერიოდების ასახვა ძალიან სიამოვნებს მას ამის ყურება და ხშირად გაკვირდებათ და ხვდება, რომ თქვენ ხართ ის ერთადერთი ქალი ამ შემთხვევაში ქალებს მიმართავ მამაკაცებმა თქვენ თავზე მოირგეთ რომ რომელიც დედობისთვისაც დედობის ღირსიც არის რომელიც ძალიან კარგი დედა იქნებოდა მისი შვილების და არის მისთვის წარმოქმნილი კონკრეტულად ამ კარტზე უკვე ფეხბურთით არის ქალბატონი ასე ვთქვათ უკვე შემდგარია წყვილი როგორც მომავალი დედა შესაძლებელია უკვე გაჩენილი წყავს არ არის გამორიცხული იმპერატრიცას კარტიდან რომელიც არის ძალიან მომხიბვლელი ძალიან მიმზიდველი თბილი მოსიყვარულე ისეთი ოჯახის კარგი შემკვრელი ქალბატონი და პრინციპში უსასრულოდ ტკბება თქვენი ამ სილამაზით ფიზიკური იქნება თუ შინაგანი სილამაზეზე თუ ვისაუბრებთ ყველანაირად მაქსიმალურად გეტყოდათ იმ ყველაფერს რომ ძალიან უნდა რომ მოგწეროთ სამიან პენტაკლით და გეტყოდათ ამასაც რომ თქვენ ხართ მისი იმპერატრიცა რასაკვირველია და თქვენ მისი ვარსკვლავი ხართ ყველა ვარსკვლავებს შორის ვინც არ უნდა ყავდეს გამოწერილი ვისაც არ უნდა უმზერდეს ხოლმე და დურბინით აკვირდებოდეს ხოლმე სოციალურ ქსელს უგულისხმობ ყველა ვარსკვლავზე ყველაზე განსხვავებული და ბრჭყვიალა ბრძანდებით მისთვის თქვენ და თქვენი გულისთვის შესაძლებელია აკვირდება კიდევაც სოციქსელებს და ათვალიერებს რაღაცებს, იმიტომ რომ თქვენ წაგაწყდეთ და თქვენზე რაღაც ახალი ინფორმაცია გაიგოს ხოლმე ძალიან უხარია და სიამოვნებს თქვენი ერთგვარი ენერგეტიკის მიმცემი წყარო ხართ მისთვის აი ამ მარტოობის ჟამს ახლა და ძალიან გეტყოდათ იმას რომ ძალიან უნდა რომ მოგწეროთ, მაგრამ რაღაცნაირად ფიქრობს რომ თქვენ კომფორტის ზონაში იმყოფებით 900-ით ეს არის ადამიანი მარტო მართალია ამ სუფრაზე, მაგრამ საჭმელიც აქვს, სასმელიც და ყველაფერი აქვს. არავის დახმარება არ ჭირდება, ასე ვთქვათ და ემოციურადაც თვითკმაყოფილ მდგომარეობაშია. მართალია ამ სუფრაზე მარტოა, კიდევ ვიმეორებ და იცის მან რომ შესაძლებელია თქვენ მარტო ხართ, მაგრამ ერთგვარად თქვენი კომფორტის ზონის დარღვევის ეშინია, ვინაიდან რატომ ეშინია, გავიგოთ. იცის რომ ძალიან ცეცხლოვანი და მიმზიდველი ხართ. ეშინია რატომ? შესაძლებელია თქვენი ოჯახის წევრები, დედა, მამა და ძმა არის წინააღმდეგი მისი თქვენ ცხოვრებაში ყოფნის ერთგვარად ოჯახის კარტი ამოვიდა და შესაძლებელია ფიქრობს რომ თქვენ სხვა პარტნიორს, სხვა ადამიანი თასის პრინცი, რომელიც უფრო თბილია, უფრო რომანტიულია და სიყვარულს გაიმეტებს და ამ ყველაფერს გაგრძნობინებთ თავის ქცევით, შესაძლებელია ოჯახისგან გამომდინარე ასეთი პიროვნება ან ოჯახმა გაგაცნოთ, ან რაღაცა იცის მან სხვა პიროვნებასთან დაკავშირებით და ამაზე ეჭვიანობს და ფიქრობს, რომ ის უფრო იმსახურებს, ვიდრე
თავად იმსახურებს თქვენ თავს, ვინაიდან კიდევ ვიმეორებ, რაღაცნაირად ეჭვები აქვს, რომ თქვენი კომფორტის ზონაში ის ადამიანი უფრო მიღებულია და თქვენი ოჯახისთვის მისი სტატუსი უფრო მაღალია ვიდრე ამ ადამიანის და კიდევ რას გეტყოდათ, რომ უნდა მას რომ ფინანსები ბევრი ქონდეს და თქვენში ჩადოს, თქვენ ურთიერთობაში ჩადოს და იყოს თქვენი სტაბილური პარტნიორი, მაგრამ